Faut attendre, je vais tomber sur Dieu, c'est bon. Tiens, on se retrouve, allez, voilà. Charge tout. Charge tout. Got it. Et on va me dire ici. Et on va se faire cette vidéo qui m'a grand armé commentaires. Minda rom metkveni visaubrotsat an minda ro qava davio sasargeboba sasiamono sheutavsot ertmanets rand interneti chedas makti khoda vaqene esets chedas an avitsi akari tsudi migeba tu ra ari titan amsatsi შენ თუ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ბავშვს გავაგვიძე. მეორე ძალიან გიხდებაო. მაკამ დამიწერა. მადლობა ძიფასა კაბაზე. მინი ჰუმანაში, მირანდა და მეგა ჰენში, იმენ კაბები არც რა გიჭირდება, არც ვალარებში. ორივე გიხდება. აუ, ეგ ჰუმანა მე მგონი ისანშია და ჩემგან შორია. სათუშკა ჩემი ნინი შორენა ჩემო შენი რო ქალღმერთო მე ძალიან დიდი მადლობა ძიფასო არ გამაწითლო ულამაზეს ხარ ყოველთვის ვარდით ულამაზესია თავისი საყვავილე თურთან მომწონს ეს საყვავილე ოღონდ ხახო რატო დაჭკნა ეს ვარდი ვერ გავიგი ანუ აქ ცხელოდა მაგრამ ესე უცებ არ მინახავს ალბათ დიდი ხნის იყო ხო და რამე რაღაცენ წყალში ედოთ ალბათ იქ თორე არ ვიცი ესე უცებ რატო უნდა დამჭკნარი ყო ვერაფრი თორე და ზუსტად 2 საათში ვარდი გაქრა ჩაქრა და გაქრა ოსასმენი მომეწონა ნიკითხე რა სად გამოიჭარა და რა ფასად კარგი კითხავ თამარა თამარ თამარ გიხდება ორიო თუმცა მეორე ფიქრობ შენი სტილი უფროა ვაუ თქვენ ესე ფიქრობ აქ ყოველთვის ჩანს როგორ მიფრინავთვის ფრინავ მე ხომ მოგზაური სული მაქ და აი ყოველთვის ამ ფიქრობ ვუყურებ ფიქრობ რომ ეს ხელაც მეც გავფრინდები თეკლა ერთი ვარდი რა ლამაზად გამოიყურება ვაუ ძალიან ლამაზებია ორივე ის უფრო გამოსასვლელი პონტია და საყვარელი მეორე ძალიან დახვეწილია და ყველა სიტუაციაში ჩაიცნობ რა ხდება თბილისში როგორი სიტყვა გადავირე გუშინ ვუყურე რაც ხდება აბა და წერეთელი ახალი გაკეთებული როგორი დატბორილი იყო შვიდობა შენაძენიო აი ნინოს კომენტარი მინდა და რომ წამეკითხა და არ დავაგულე აუ რა საშინელი ხმებია მე დიადო და მოდი ყავა გავიტეთ და ეს რა გამოვიდეთ ეს საჩემო დარჩენილო კი არ მიჭამია მე და გადავიღოთ არ ამასაც შეჭამენ ეს ბავშვები და მე რა გამრჩება აი შეტახო პიცოტი რომ ასე ამას თავს დავახურებ ეს მოხდილია ნახე ეს ეს შეუნახე ჩვენ მოკარო მიჭარე ვაჭამს იმას სოუსი ამას ან და უმოდარი ის ელოგო ნიგა პარაკოს და ა ეს არ აინჩევა როგორც ომეგა ხო მაგრამ ომეგაშიც მინდა მივეჩვიო და ეს გულს არ მიირევს ещё ясно.
სიტკა ბოახტი. პატარკოვზე აღარ იყო და. გასავეცხი და სამარგალოდი ვერ გავლენ ხავნიტა რა. ხმაური დაღუნდა. აუ ამ მომივიდა და სამის გემარა და არ შვება მერქი წაღანგი უნებოდით. არა რა, ამ წამოდებს საერთოდ გულიკა. ნინო, მარგიან, სალამი გიფას. ამ რამაზის სამუშაო კუთხე გამოგივიდა. ისეთ ბავშვები გაღმა სამყაროს მომეძებდნენ მიწისქვეშეთის მიღმა კარგი წარმოსახვისანი ყოფილა. მართ არიყა. გამეცინა ეს ცოტა ვიკითხე, იმიტომ რომ მაგ კუთხით არასდროს მიფიქრია. მიყვარს ფანტაზიორები. დეიდან ნატოს თუ გიყურებს როგორ გავხარდება. სანამ თვალზეც რემნი მოგადგება, მე უკვე მოგადგა, მე უკვე ვტიროდი. ძალიან გული სამაჩუკებელი ურთიერთობა ქონია. კარის მეზობელთან წლების მანძილზე ოჯახურ შეხმატგმილებულ ურთიერთობას დასჯობია. მაგრამ მაინც შეეთი ასეთი ურთიერთობა. ისე გაგჭრავენ და გაიტანენ შენს პირად გარეთ, თვალსაც არ დაახამხამებენ სამწუხარო. ბევრია ასე. ამიტომ ძალიან ახლოს არ უნდა მოუშვა ადამიანი. ზედმეტად ბევრი არც მეგობარი და არც სამხანაგი ვარო. ზედმეტი ურთიერთობები ენერგიისგან დაგცლის. სხვა ხალხი ვარ შენ სირბილი. ვინც დიდი სიამოვნებით ვიმეგობრები ჩვენთან პირადში. ყველა ერთად რომ შემოგესიოთ ორ დღეში გაგთიშავს 100%. ესე ვერაფრით მივცემ თავისუფლებას მოგწერა, რადგან ვიცი ძირფას დროს დაგარწმევ. აქ რომ კომენტარებით მეკონტაქტებით ჩემთვის უაღრესად დიდი ყურადღება. პირადში არ მოგწერ, მაგრამ თუსად მეგნახე გვერდს და გვერდს ვერ აგიური. პრინციპში მინუსი მაქვს და მთელი ცხოვრება უსათვალოდ დავდივარ, ამიტომ შეიძლება აგიარო კიდეც. ის ორი ადამიანი თითქოს მივხვდი ვინ არის. მე მყავს 100 წლის უნახავი, მაგრამ ყოველთვის პირველი რანგის მეგობრები და მაქვს ისეთი ზედაპირული ურთიერთობები. რომელსაც აუცილებლად კეტავ. არანაირ ვალდებულებაში არ გადამიყვანია სტუდენტობის მერე არც ერთი ურთიერთობა. მომწონს დისტანციები და მხოლოდ ყოველდღიური ხშირი ურთიერთობები. ბავშვების დედიკოები გადასარევით ადებითი გოგოები არიან. მაგრამ ვინმესთან ყავაზე ავიდე, ან ვინმე დავპატიჟო სახლში ეკარა. ან კომპლექსიანი ქაჯი ვარ, ან ძალიან ჭკვიანი ადამიანი. სადაშორის მე რომ მაგაზრზე ვიყავი. მაგაზრზე ვიყავი, აქ მე ქაჩს მეძახდა ზოგიერთი ქაჩი. ანუ როგორაც აიცი, ძალიან ბევრ რაღაცაში გეთანხმები. აცაიერ დავიწყოთ. ხო, რატო დიდი ძალიან მიყვარს აი ჩემი ცხოვრების ესეთი ქალი, აი დედის მოდელი რო უნდა გქონდეს რა და შენ სულთან, აი შეიძლება დედა ყავდეს, მაგრამ შენ სულთან არ იყოს დედა შეიძლება და ვიღაც სხვა ქალი იყოს შენ სულთან ახლოს. ხო და მე ვფიქრობ დედა რომ ყოლოდა და ჩემი იქნებოდა ჩემ სულთან ახლოს, იმიტომ რომ ესეთ ჩემნაირი ტიპაჟი იყო. მაგრამ ანუ ლიას ტიპაჟი ჩემთან არ იყო ახლოს. გულისხმობა ის რომ თმას მაშინ საერთოდ არ იღებავდა და ნაცრისფერით მიდადიოდა, ნახევარი შავი ქონდა, ნახევარი თეთრი და მე ძალიან მინდოდა, ძალიან ვეხვეწებოდი. არ იცმევდა ლაბაზად და სულ ვეხვეწებოდი, მინდოდა ძალით წავიყვანე. ორი კაბა ვაყიდინე, რომელიც არც ერთხელ არ ძმია იმ დღეს გარდა როცა ვაყიდინე ისიც, იმიტომ რომ მოისინჯა. აყიდინე ჯინსის შალვარი, რომელიც საოცრად უხდებოდა, მაგრამ ანუ კი იცმევდა, მაგრამ ძალიან ცუდი ისტორია მახსოვს ყიდვის პროცესის. ვაგზალზე ვიყიდეთ და თუმცა აი ძალიან უხდებოდა ჯინსი, მაგრამ მაგის მერე ეგ ჯინსი გაცვითა, მაგრამ მაგის მერე ჯინსი აღარ უყიდია. თმას არ იღებავდა არაფერი, ანუ არაფერი რა. ძალიან თავის მხრივ ყოველ სული და თავში ის რო აი მოძრაობდა. ერთ პერიოდში ძალიან მოიმატა და მე დაიკლო, ძალიან მარტივად დაიკლო და ბევრი დაიკლო და ძალიან უხდებოდა. და მაგრამ ანუ აი ეს ქალური ქარიზმა, ასე ვთქვათ, ეს ქალურობა, ეს
კაცების ამკაულები და თმის სამაგრები და ეს გოგოშკური ამბები. ოღონდ აი იმეს გაჭრვა და ეგ კი არა, აი გოგოშკური ამბები, ტკბილი გოგოშკური ამბები, უვნებები. და აი ეს, რა ვიცი, აი ეს ქალური ის ცხობა რაღაცის და გემრიელი საჭმელი და თანწონის შენარჩუნება და ფიქრი, ანუ ეს ყველაფერი, აი ქალების სამყარო მოკლედ, ჩემთვის დაიწყო ნატო დეიდათ, ძალიან მიყვარს. ხო, თუმცა ესეთი ახლო ურთიერთობა მასთან მქონდა მე, ანუ მთელ ჩემს ოჯახს არა, მე ძალიან მიყვარდა. აი როგორ გაგჭორა რა ვიცი, შენ პირას ძალიან ადვილად გაიტანე და თან ეს აბსურდი რაღაცა თან რო ენტოპი ადამიანს. მე არასოდეს არ გავჭორა. ანუ მე ეგეთი რაღაცები არ ვიცი. რამე რო არ მომეწონას ადამიანის, ადამიანს რო თავშორდე, მასთან აღარ ვიყო. მე ასე სხვასთან მასე ვიჭორა. ანუ შეიძლება ვიღაცამ მკითხოს და ძალიან ვენტოპოდე ამ ადამიანს და ვუთხრა რაღაცა. მაგრამ ეგეც არ მიყვარს. ანუ მეკითხებიან დეტალებს, რომელიც მე და სხვას გვეხება, არ მიყვარს, მაგრამ ვენდობი ადამიანს ვეტყვი, ვეტყვი ორი სიტყვით და მაგრამ ისე რომ მე დავდგი და რაღაცა ჭორაობა დავიწყო ჩემი ინიციატივით, არ მიყვარს მე ძალიან. ხო, აი ხა ეს კიდე. ასეთად ბევრი არც მეგობარი და არც სამხანან კი ვარ. ზედმეტი ურთიერთობები ენერგიისგან დაგწვის. აი არიან ადამიანები, რომელსაც პირიქით ენერგიას აძლევს ზედმეტი ურთიერთობები და მე იქიდან გამომდინარე ვარ ძალიან, ანუ როგორ ნახეთ როგორი ვარ, შინაგან სამყაროს მამას კონი რა ხეკათეთ, ანუ შინაგან სამყაროზე ვარ ძალიან მიმართული, ანუ ჩემში რა ხდება და მე რას ვგრძნობ, ეგ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ერთი და მეორე ასევე ეხლა ვსწავლობ ამას, ამ თემაზეც მინდა ვისაუბრო, რომ აი ვიყო აქ და ახლა ამ პროცესში და მივიღო მონაწილეობა ცხოვრებაში, იმაში თუ რა ხდება ახლა ჩემს გარშემო. და ანუ ეს არის მარადიული სწავლის პროცესი, როცა ადამიანი ღრმა ხარ და უღრმავდები იმას, რას გრძნობ, რას განიცდი, რა გასწავლა ამ გაკვეთილმა, მაგალითად მაგიდა რო ვიყიდე, ხო, მე აქედანც გაკვეთილი მივიღე, რომ მეგონა რომ ძალიან მარტივი ასაწყობი იყო, ადრე იკეაში ვიყიდე რაღაცა, აღარ მახსოვს რა და ძალიან მარტივად ავაწყეთ, სადა მეგონა რომ ახლა ესეთი შეთი, ანუ არადა რო შეხედავა, ეთყობა რთული კონსტრუქცია შედარები, მაგრამ ატომოს შეფორო ის ძალიან ადვილი იყო რა, ხო ხტებით და რომ ითხეს 70 ლარიერსო აწყობა, არც მეფიქრია საერთოდ, მეთქი ჩვენ ამას როგორ ვერ გავაკეთებ, მაგრამ ეხლა აი მომენტმა რომ ერთი დღე ვიწვალეთ, ავახარჯეთ დრო, ავახარჯეთ ნერვები და მაინც არ გამოვიდა და ჯამში უფრო მეტი დრო დაიხარჯა და პლუს ის ფული მაინც დაიხარჯა, გადავწყვიტე რომ ყოველთვის როცა ვიყიდი ნიუტს გათვლილი მექნება არა მარტო ამ ნიუტის ფული, არამედ მიტანის და აწყობისაც. ანუ ადამიანი სწავლოს მაგალითზე რა, ანუ მე არ მინდა ის ადამიანი ვიყო, რომელიც კრუგზე წრეზე დადის და დისტანცი და ვერ სწავლობს ვერაფერს. შესაბამისად ანუ მე ვსწავლობ, რომ ჩაუხმავდე ამ პროცესს, რომ გამოიტანო გაკვეთილი, რომ ისწავლო, რომ გაითვალისწინო. მე ვთქვათ, სხვანაირი ცოდნებიც რომ იყო, ხო? იგიო შენ შვილებთან იყო, შენ ოჯახთან იყო, შენი საყვარელი საქმე გქონდეს, ანუ აქ ძალიან დიდი ენერგია და რესურსი მიდის, რა და ანუ ვერანაირად ვერ შეძლებ. ანუ იყო ჩემს ცხოვრებაში ადამიანები, რომელსაც უნდოდათ, რომ აი ესე უწყვეტი ურთიერთობა ქონოდა, ანუ არ შემიძლია მე. აი ჩვეყოში რომ მივდივართ ხოლმე, სახში ჩემს შვილებს ყოველდღიურად ვერ ვეკონტაქტებ. ანუ მოვიკითხავდე და როგორ ხარ და ეგ არის, ანუ გავიგებ რომ ნაჭამი არიან, სახში არის საჭმელი, ფედიქსია და всё, ან დილას ან სახლს მოვიკითხავ და მოშენო. მე არ ვარ ადამიანი, რომელსაც შეიძლება მთელი დღე იყოს ჩამოკიდებული ტელეფონზე ან რამეზე და ადამიანთან იურთიერთოს. თუ ადამიანს რამე ჭირდება, ჩემთვის ძალიან ბევრი ადამიანს მოუწვია, როცა რაიმე ჭირდება და მე ვარ ისეთი ტიპაჟი, რომელიც არ დაგზარდება, თუ შეუძლია. და თუ ნახა მოწერილი, აუცილებლად, ეხა ისეთი რაღაცებია, შეიძლება მაგალითად ადამიანმა კალორიების ცხრილი მოძებნოს და მაგალითად ვარსლან რენ კალორი აქ ერთ ცალშობილი ინტერნეტში მოძებნოს, მე არ ვფული თავს ვალდებულად, რომ ეს ამაზე მე პასუხი დავაბრუნო. ანუ მე რატო უნდა მოვძებნო ინტერნეტში გითხრა შენის რამდენია, თუ შენ შეიძლება ამის გაკეთება. თუ ზოგადად ადამიანს ინფორმაცია ინტერნეტს როგორ ხდება, ამაზე შემიძლია რომ შევწუხდე და ბევრი ადამიანისთვის ამიცნია, მაგრამ იცით რა არის ხოლმე, კიდე რა რამ წინს ხოლმე, რომ მაგალითად ვიდეო გაქვს ამ თემაზე ჩაწერილი, ხო? იმის ყურება ადამიანს არ უნდა.
უნდა ის შენა უხსნა. ხო, მაგრამ ანუ ის ადამიანი არ ფიქრობს, რამდენი ადამიანი არის ასეთი შენთვის, ხო? ეს როცა რაღაცა კონკრეტული უნდა ადამიანს, მაგრამ როცა მეგობრობა უნდა, ეს კიდე ცალკე თემაა. ანუ მე მყავდა რამდენი ადამიანი, რომელიც მე მიყურებდა. და მე როცა მოინდომა ჩემთან ასე ვთქვათ თამეგობრება, იმედი გაუჩრდა და გაქრა ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ ანუ აქ მე გამოვდივარ და გიზერდ ჩემ შეხედულ. ანუ თქვენ აქ მე მიცნობთ ჩემ თავთან როგორიც ვარ ისეც. მაგრამ თქვენ მე არ მიცნობთ როგორი ვარ მე ურთიერთობაში. მე ძალიან რთული ვარ ურთიერთობაში. რთული ვარ და თან აი ხო გეუბნებით იმ ხელად რომ ჭირდება ჩემი შინაგანი ამბებისთვის, ამ სწავლებისთვის, გაცნობიერებებისთვის, გადაფასებისთვის, მუდმივი ზრდისთვის, რომ ანუ მე ყოველდღურობაში ვერ ვარ და ან ძამბრივ ადამიანს ეს არ აწყობს და არ მოსწონს. და ისიც, ანუ რაღაც მომენტში მე ვივსები ურთიერთობებით, მაგრამ მე ეს ყოველდღე არ ჭირდება. და შენ ძალიან სწორად აღნიშნე, რომ ყველა ერთად რო შეგესიოთ, ორ დღეში ვფთიშავთო, ნამდვილად ესე იქნება. ანუ აი ძალიან თუ კი რამე დაგჭირდება შენს ნებისმიერ ადამიანს, ანუ პირადში მოწერა ჩემთვის ძალიან ისეთია, აი მაგალითად ირმა არის, რომელიც ძალიან მიყვარს ადამიანი, ანუ ძალიან მიყვარვარ, მისგან ყოველთვის პოზიტივს გვხსნობ, ყოველთვის მიმღებლობას გვხსნობ, ძალიან დიდ სიყვარულს გვხსნობ, ძალიან დიდ და აი მაგალითად ექიმთან მივიდა პირადში მწერს ხოლმე მომიკითხავს, აი რამე უბედური რომ არ დაიკასო შორდებოდი, ანუ ი დეტალებს კი არ ჩაგეძიება ადამიანებს, შენ თუ გაუზიარებ კი ბატონო გაიზიარებს, მაგრამ დეტალს კი არ ჩაგეძიება, გეტყვის რომ იცი რამე შენთან ვარ, მე მიყვარხარ, მე მხარს გიჭერ, ყველაფერი კარგად გეკნება და ეს ძვირფასია. ანუ ეს არ გაცნობს ენერგიას, მაგრამ როცა ადამიანს გამოდმევით უნდა რომ იკონტაქტო, ანუ აი ეს გაცნობს ენერგიას. ნუ მე მარცხენს ყველა შეიძლება არა, ხო გეუბნებით, არიან ადამიანები რომელსაც 10 რაღაც ეკეთება ერთდროულად შეუძლიათ, მე არ ვარ ეგეთი. ანუ ეს არ ნიშნავს რომ არ უნდა მომმართოთ, არ უნდა მომწეროთ, მაგრამ ანუ მეც მაგალითად ძალიან მადლიერი ვარ კომენტარებში რომ მიწერთ, იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს შემი არქივისთვის კაია, ჩემი არქივი ვითარდება და თქვენ მე მეხმარებით ჩემ საქმეში ამითი. მეორე ცეთი ეს მარტო ჩვენ შორის კი არჩება, ბევრი სხვა ადამიანის ამას ნახულობს და შესაბამისად შეიძლება იყოს რაღაც საკითხი, რომელიც მაგალითად ერთ ადამიანს აინტერესებს და მე ამაზე რომ ვსაუბრობ, ეს კი არ უპასუხობ, შეიძლება ბევრ სხვა ადამიანსაც უპასუხო, რომელსაც ეს რაღაც აინტერესებს, ანუ სასარგებლოს შეიძლება იყოს ეს ყველაფერი. ხო. და აი არ ვიცი. მე აი ეხლა უკვე ამ ეტაპზე მით განსაზღვრავ მეგობრობასაც, ცოლ-ქმრულ სიყვარულსაც, ყველაფერს, რომ ნახეთ როგორი რაღაცაა, თუ შენი გემი, ან ცხობაში ყველაფერი ხდება. თუ შენი გემი ეხლა იძირება, თუ შენ ცუდად ხარ, თუ შენ ცხობაში ტრეში ხდება და თუ ადამიანები ვირთხებებით გარბიან, ეს ადამიანები შენი ადამიანები არ არიან. მაგრამ ადამიანი რომელიც ესე დროს დარჩება, ადამიანი რომელსაც ყურადღებას ვერ მიაქცევ, ვერ დაელაპარაკები, ვერ მოიკითხა, ვერ უპასუხებ, ვერ მიხვალ, იმიტომ რომ იმიტომ კი არა რომ მისგან რაღაცა გეწყინა, იმიტომ კი არა რომ რაღაცა უბრალოდ იმდენად ცუდად ხარ, რომ ნუ არ გაქვს არაფრის თავი და შენი თავი შველა გინდა, ხო? და ეს ადამიანი არ გაგიჩევს საქმეს, ეს ადამიანი უბრალოდ დაგელოდება შეხედოს, რომ გინდა მასთან და თუ ფეხზეო წამოდგები ნახავს რომ მასთან გინდა, ისევ შენთან არა. აი, ჩემი აზრით, ეს განსაზღვრავს, თუ შენ ყველანაირს გიღებს ადამიანს და უყვარხარ, შენგან არ გარბის და თუ კონფლიქტი თქვენ კი არ გშლით, არამედ გაძლიერებთ, ეს არის ნამდვილი. თუ გშლით, მაშინ ეს დასაშლელი. მე ესე ვთვლი. ადრე ვიცოდი, ძალიან დიდ ხანს გლოვა, ჩავწვებოდი, არავდგებოდი, ჭამდი, აღარ მინდა ეგენი. მინდა ჩემ ცხოვრებაში ძალიანად შემოუშვა და ძალიანად გაუშვა ადამიანები. წამსვლელი უნდა წავიდეს, მომსვლელი უნდა მოვიდეს, დამრჩენი უნდა დარჩეს და ეს მშვენიერია. ეს ყველაფერი ძალიან ლამაზი, ძალიან მშვენიერი. ძალიან მოწონს შემი ხელები. როცა მანიკური მისია და მინდა რომ ხედავდე კამერაში სულ, არ ვიცი შემში თუ არა. ძალიან მიყვარს მანიკური და არ ვიცი რატო ვიკლებდი ამ სიამოვნებას. ძალიან დიდი სინანული შევამჩნიე, რომ აი ცით რა და მე მართა. აი რო ჩაჭაობდები. აი შენ თავზე ხელს ვჩაიგე და ჩაჭაობდი, როცა შენ ხელს ჩაჭაობდი, ანუ ეს შენ კი ახალ, ანუ
აი ჩაჭაობებული ვიღაცა როა ვით არ მოგწონს. ეხა მაქიამ ციკავ ჩემ თავს. და კიდეც კომენტარზე მინდოდა მასურხა. ნინო. ზოგადად მას ეთნიც რომ ყიდულობენ, არაწყობს ყიდულობენ და ნამწყობი უნდა ყავდეთ. მე რამდენჯერ სამენიუჩი ვიყიდე და თანამწყობი წამოვიყვანე. გადაუხადეთ ანხა და არწყობში შენი რა ნახე თქვენ წინა ვიდეო და მივხვდი რომ ვერ არწყობდი. არ კონდეთ კარგი მომსახურება სხვა ფილიალში გადაგზავნის. პირიქით კლიენტს ისე უნდა მოეწე რომ არ გაუქრო ყიდვის სურვილი იმ მაღაზიაში. სჯობს ვინმე მოიკითხო ნინი ვისაც ეხერხება მაგას თავისი ხელსაწყოები უნდა და უნდა აწყობინო ხო. ხო, მასალი ხარ, ანუ სხვა ფილიალში არ გამოგზავნეს, ეს იყო საწყობი. ანუ იქ ქონდათ აწყობი და აწყობილი რომელიც ქონდათ ის იყო დაზიანებული და საერთოდ ესო შოურუმის არისო და ანუ კიდიან ხომ ექიდანაც, მაგრამ თუ მეტი აღარ არის და ძალიან გინდა იმ შემთხვევაში. მაგრამ დაზიანებული იყო და ეგ დამდვრად არ მინდოდა. ამიტომ გამოგზავნეს საწყობში, წერეთელზე აქვს საწყობი. და მე ანუ თვითონ გეუბნებიან გინდა თუ არა ამ წყობი მკითხეს და ანუ მე არ მიფიქრია რომ დაგჭირდებოდა, ამიტომ უარებ თქვენ. თანჩით ნახე როგორ მითხეს მიტანა და აწყობაო და მე ვკითხე ჩოლები მანქანაში ხო ჩაეტევა თქო და კიო და ანუ მიტანა გვაქო ორში ორი ბნისამდე არ გქო ადგილები და ორი ნიშიცო ჩაქსოთ თუ ვერა არ ვიციო და მე რატომღაც დავაასოცირე რომ აი ორი ბნის მომიტანე და თან აწყობნე და და ანუ აი განმინდოდა ანუ ის რომ შეიძლება იმავე დღეს წამოსულიყო და აი ყარც მიფიქრია და თან ის არ მიფიქრია ჩვენ ვერ დავაწყობთ და ამის მერე როგორც წეგან უყურ თქვი ნამდვილად აუცილებლად ყოველთვის ნამდვილად აუცილებლად ყოველთვის როცა ამას ვიყიდი პროფესიონალს ავაწყობინე იმიტომ რომ ის ამაში ხარჯავს თავის დროს მან იცის ეს და მე ჩემი დრო ამაში არ ვახარჯო და თავის საქმე თავის საქმის პროფესიონალს უნდა მიანდო რა მე შენ არ მოგეშალოს ნერვები და არ დაკარგო ორმაგი დრო და ნერვები უნდა ეგეც უნდა გაითვალისწინო წინასწარ მოკლედ ამების თქმა მინდოდა მიყვარხართ გაკოცით წავედი